პრემიუმ კლასის ყველაზე ტრენდული და მაღალფასიანი შოკოლადი, რომელიც ბოლო პერიოდის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ტკბილეულია, შეიძლება თქვენი ჯანმრთელობისთვის საშიში აღმოჩნდეს. გერმანიაში ჩატარებული ლაბორატორიული კვლევების შედეგად დუბაის შოკოლადში უბისოკო და ტრანსცხიმები აღმოჩნდა. კვლევის საგანგაშო შედეგებს გერმანული გავლენიანი გამოცემა შპიგელი ავრცელებს. გერმანიის სურსათის უვნებლობის ლაბორატორიაში შემოწმდა გაერთიანებული საამიროების, თურქეთის, ნიდერლანდებისა და გერმანიის 6 მსხვილი მწარმოებლის დუბაის შოკოლადი. კვლევის შედეგად კი თურქეთიდან და საამიროებიდან იმპორტირებულ ყველაზე ძვირად ღირებულ ნიმუშებში აღმოჩნდა გლიციდინის ტოქსინები, რაფინირებული პალმის ზეთი, ობის აფლატოქსინები, მიკროტოქსინები, ტოქსიკური არომატიზატორები და საღებავები. აფლატოქსინი იქნებოდა აუცილებლად ხილიდან წამოსული, როგორც ნებისმიერ კაკლოვანს შეიძლება ქონდეს არასწორი პირობების დროს. როცა ობისოკო წარმოიქმნება, ის ობისოკო თავის სიცოცხლის უნარიანობის შემთხვევაში გამოყოფს იმ აფლატოქსინს და ქიმიურ ნივთიერებას კანცეროგენს. აქედან შეიძლება მოხდეს ინტოქსიკაცია. ჭარბი რაოდენობა კიდე ძალიან სახიფათოა ადამიანის ჯანმრთელობისთვის. შესწავლილი ტკბილეულის შემთხვევაში დარღვეულია ეტიკეტირების წესით. შეფუთვაზე მითითებული შემადგენლობა მნიშვნელოვნად განსხვავდება რეალურად გამოყენებული ინგრედიენტებისგან. ასევე არც ერთი პროდუქტის ანოტაცია არ იძლევა ინფორმაციას მასში არსებული მძიმე ალერგენების შესახებ. სასურსათო პროდუქციას უნდა ეწეროს დასახელება, ინგრედიენტების ჩამონათვალი, მათ შორის ალერგენები. არის პროდუქტები, რომელიც ითვლება ალერგენად მეცნიერულად, და არის ალერგენი, რომელიც ეტიკეტზე აუცილებლად უნდა იყოს გამოტანილი. პროდუქტში ტრანსცხიმების აღმოჩენაც არის სახიფათო ადამიანის ჯანმრთელობისთვის. თუ პროდუქტს აწერია შოკოლადი და მასში არსებობს პალმის ცხიმი, ეს პროდუქტი შოკოლადი არ არის. შემოწმებულ დუბაის შოკოლადის ფილებში აღმოჩენილი დამაბინძურებლები კლასიფიცირებულია როგორც პოტენციური კანცეროგენები. კანცეროგენები კი სიმსივნური დაავადებების მაპროვოცირებელია.